Ertetmas tomarva mitkhe rom zviadistebis sadevnelat tsavida shevida ik shevardnadze da ara imis dasatsavat to ara vitaris ara ara zviadistebs saunda sa sokhumshi mat zlieri dasaqbeni khonda to da isro ar qopili Xumi ca sa da sa de cumen am deni roi cu zogul a pia sa me grele si tocofini cu ei ne da jereti vidmi ușweb da ei clima sa pia arzimba ei tavis gomare obas azliere da ei magis problema ce n-ar conda arzimba sa baton jabas conda urtir de bude ce n-ar erti urgen special dar nici nu le vezi gupi am deni mecatia nici gupi sa cum si ceau si pe da pe da ce aprinde sa cum si da ei cu iadiste bis temaze este თვითონ იმხარეც არ იყო იმხარესაც არ აწყობდა ზვიადისტების ასეთი მდგომარეობა რა სხვა მდგომარეობა იყო იქ და რა ხდება ესე იგი ამ დროს სასრაფოდ ჯაბა ესე იგი ტექს კანგაშს უკავს სიგუას მეჩყუბება სიგუას ამ თემასთან დაკავშირებით კრიბავს ამ პოლიტიკური მათ რომ ეს რა უკვე სასრაფოდ ეხლა რაღაცაა გასაკეთებელი ეს არ არის სამეგრელოს ომი და რა სამეგრელოში და სადღაც ეს რა ქვია ზვიადისტებზე ეს არის ვсё ეს დაგებულია რა ეს დამთავრებულია უკვე დაგებულია რა უკვე დავაგეთ რა და სასწრაფოდ სადება სამა ეს ვერტის თვითფრენავი და სიგუა ბატონი სიგუა ჯაბა იოსელიანი გოგა ხაინდრავა გიგა არველაძე ზაზა ვეფხვაძე მე რამოდენიმე კორესპონდენტები კიდე არ ახსოვს ახლა სულ ყველა ვინ ვიღოთ ვდებით რა ქვია მასე და მიფრინავა სოხუმში ჩავდივარ სოხუმში მივდივართ იქ სახელმწიფო გოზდაჩას დახოდენ სტალინის დაჩას მივდივართ იმ შენობამდე და ეს ჯარის ნაწილები ასე მოფენილი არის რა ამ იმას რა ქვია ზოგი წელზემოთ შიშველი ზოგი ტანკი ერთი იქ არის გაჩერებული სხვა ტექნიკა ნუ მიყრილ მოყრილი ასე რომ ვთქვა და ჯერ სოხუმში შესულები კი არ არიან მიადგენ სოხუმს ასე რომ ვთქვა იმ გოზდაშასო და გაცდნენ და იქ დგას რა ეს ტექნიკა იმ დღესვე ეს რომ დაიწყო იმ დღეს ყვები იმ დღეს ამბობს რა ჩვენ უკვე ჩავფრენით იქ რომ ბატონი ჯაბა ამბობს სასრაფოდ ეხლა გავაჩეროთ იქნებ რა ეს მდგომარეობა უკავშირდება არძიმბას იქედან გადმოდის ანქვაბი ბაგაბში და მიდის ეხლა მოლაპარაკებები იქ ადგილობრივი თავრობა ხო იყო ჩვენი ადგილობრივი თავრობა იმათან სასრაფოდ შეკრებები და რომ ეს გაჩერდეს ეხლა რაღაცნაირად გავაჩეროთ რა ეს მდგომარეობა საღამოს ეს რომ დაღამდა უკვე გადავდივართ სუყელა ვდებით მანქანებში და მივდივართ პირდაპირ აფხაზეთის თავრობაში ხვდებით მარტო არძიმბას ველოდეთ დიდი ხანი არ მოვიდა თვითონ არძიბა დანარჩენები სუყელა მოვიდა ყველა აფხაზეთის თავრობა მოვიდა და ყველა მოვიდა რა ომი რის ომი და შვებით საერთოდ წყვიტავთ ცეცხლს რომ აუცილებლად შეწყდეს ცეცხლი გადავდივართ იმაზე რომ მოდი ახ მოვილაპარაკოთ როგორ მოხდება ამათი გაყვანა და რაღაც მუშაობთ უკვე ამ თემაზე რომ ეს ომი არ დაიწყოს ჯაბა იძახეს რომ ვсё დავიღუპეთ რა ყარჩი აფხაზები ქართველები ყველა დავიღუპეთ რა ყარჩი ეს ვсё ეს ის რაც ვერ გააკეთა ამდენი ხნის მანძილზე იმან რა ქვია რუსეთმა ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ამას და არ ქნათ სხვადასხვა ძალიან აქტიურობდნენ აფხაზების ამ თემასთან დაკავშირებით. კიტოვანი არ ჩანს, რა თქმა უნდა. Ну, ისა არძიმბა არ მოვიდა, მეორე დღეს გაგზელდა ეს შეხვედრები ერთმანეთთან. ჩვენ მიდის გიგა არველაძე შესახვედრად, იქ ცეცხს უხსნიან იქედან, უკვე ესე იგი, უკვე ასეთ მდგომარეობა არის. აკეთა მხრიდან ჩვენი მხრიდანაც მიდის ცესრი გავიქცევით გავაჩერებთ სათითაოდ სულას რომ აბა არის როლოთ აბა რაღაც იქნება ვცდილობთ რომ რაღაცნაირად შევაჩ მესამე დღე იყო გამოშთა კიტოვანი გამოშთა როგორც იქ ჩამოვიდა და ამ გოსტაჩაზე ვარ შეკრებილები ამ სტალინის სახლში მოვიდა კიტოვანი და შეკრება ბატონმა ჯაბამ შევიკრიბეთ იქ ოთახში ვარ რა აქვია და ამბობსო თენგიზ სიგუაც იქ არის გოგა ხაინდრავა ზაზა ვეფხვაძე სულა იქა ვარ ამ ოთახში და თენგიზ ეუბნება რა შვები რა ჯერ სულ რამოდენიმე რაღაცა 3-4 ჯგუფი პატარა ჯგუფი გაქცეულია ისა არ დაგვიმთავრებია მდგომარეობა სამეგრელოში
am jarma, aceea răz knas, am egeroși, ic, tausta teșcheli, xocar gătiți. Chiari arăt se bus. Chef de vor, echlă da vitcăp toms, abxazetan. Echlă dreș, abxaz, da săgar care iau, săxli iau, săb săxuri iau, lagat iau, eș chiari șeva socumși. Xutia tăsicați gawa, eși, toms zage buli, ce toms iu că Mere, mica gishwebs, rusetiari, arga gishwebs, ce are acheben, mere, saeta șoriso, sazoga doebari, turketiari, euneba, turki gishwebs, da? Isa, tengezi abut, mai sau la turket ma tavisak mes mihedos. Da, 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 ეს იარაღი საზა ვებხვაძე მაასალა. Საზა ვებხვაძე იყო ახლოს და დაეტაკა უცებ ბატონ ჯავას ხელში, კლავდა რა. Კიდევ ანს? ხო. Მე რა უცებ მივარდი აქედან მეც ვიჭები დანარჩენები და გავაჩერეთ რა ახლა იქ ახლა ეს მდგომარეობა. აგიჭდა ჯავა ბრაშვებით, ქვეყანას არ დაგაღუპინებთ. Всё, უკვე წავაგეთ ამბობს. Gamodis, da, gamodis. Care e gamocat, e atunci, ba, dați fa bicevi, suola, ro, ziara, e masnet, mere, sul, magas, mașobo, dar o gețlia, tot, nu, plaudida, vicneva, gada, ce ne lucru, ca na ora, și de somi, argazele, buli, ora, canisti, da, ce-mi de gam tema asta, ce e, pe da, zaza, zgoabrale, da, tu e nibrale, roga, nu ce, veha, zaza, pirvalida, mere, uset, mezi, miwardi, da, naști, o, am optare, hoiți. Rogavi da, șemovrunda, care vi dacă e scaho da, șemovrunda da, sastra poto, socum și arce cu idetul, ce socum și esule vi arau. Arce cu sastra poto, ce are, gada e strolit ca grași, ragaț, națile, gada e strolit ca grași. Rom, tu gagra, da, e ca cap se au, gada, am tau rebulie, ora, cam au divar, tracen. Da, mă divar, tvilișul gazri, era, se haie, ca abhela, la guardia, se era rebul, este miliție, le bi, ragați, adgilob, e kehla, vi se la paragoben, vi se citcoi, adgilob, ribi, miliție, le bi, da, e sine, da, adgilob, ribi, tauroba. E sa adgilob, tauroba, ucle, musculeb, zei, hedebian, ucle, sta cu ea, ucle, harsul ceren, e harfi, ucle, șecrebi, este mitreulia, este sigur, da, e sine, am harfi, calebi, sta, mi-e șecrebi, asta, ai geaba, da, cu ea, Așa, apar au cunat, au tămut, abhazeti, da, abhazeti, da. Igi vând gomare oba, țhinual și abralev din bătă, ger țhinual și am bătă, jaba s-oli ca s-o isor, acuia osio, ic, abhazi gahta, ca bătă, nu-i sunt chiar așa, așa fazi, ico, da, azose. Ho, este egi, teme, bine, este om, apar au cunat, da, isa, da, iți pe om. Cam o divar, tu liști, ierta derti albat, ceaba ieselia nitro, icve, icve ben, ucve saubar, simaz, ia rogor gabrao, ne se ies. Tema rom, ai cven, ai amovedi tak rom, kinigza gagwe controlevi, aravitari kinigza gagwe, des kinigza gagwe controlevi, es manam de ro saubrebi, uraga, zidia și es unda, tehlaro, tkva, no, ai kito on, mat savida, rogor savida, kito siban arico da, indres romidio da, aguia, ševardnadzem, Da, ceva mari s-a dat, da, mi-i dio de asta, unde muhtar e cu șetahme, mi-i dio, abhazepta neta, nu știu, te vodi, da, vde vodi, da, gam sa trăiesc. Dar aici, ok, toan este real, urmi se zic, că nia zri, tu ševard nadze mari s-a dat, ceva mari s-a dat, arit s-a dat. Ari s-a dat, arit s-a dat, mari s-a dat, ševard nadze mehar, arit s-a gul și s-a dat, tu arit s-a dat, nu, ic, chandaru arit s-a dat. Ora, bă, cât oan săi de nașe te gâmbi dau, bă, de talhe dau. Tehnica mea e, da, scoate șoriți, da, Grachovi, ho, Grachovi. Și am deg, ovel să se utilizeze, bolom de vis, romel, cartofi, tăsci, și așa putea, ovel să se zacta. Mea, cât oan sunt tehnica, gada, veți, fel, erili, da, vați erili, rom, abhazeți și arunde și suli, ho. Sul am să scasu sovdaro, s-a dat că vin mes mohte boda, am obdaro, me concret ulat. Dar scoate jos iz mașina arts arat obda, titon na harot cu at arat obda imas la cuia. Titon rusesc arat obda, mașina e conflictiv, abhazeci.